Azerom kitxanino meratsiyani. Bukhris talxeshi anshova saats tsvelroyas klavshebis pilos zvani gaetskutsa. Netarandens gadaurcha zamtars tsveli nazi paipuris lurji chika. Dilit dila gamoitsvlis kabas mtsvane parchas sheukhamebs tvanebs motskriale vertsvlis samajurebs vin tsartmebs imuzveles ambebs romlebsats ketlis saati qveda. Sadarian neta isini visi khelebits ekheboda mtsvtola klavishebs. Sadvarian neta isini visi qvalsats drois charcho moucheda zvelma saatma. Sad daikargnen neta isini visvisats ertros gazapkhuli tsekvda satlo davelur tsekvas da ritqoda aras didebit ras gznobda mashi. Zveli tansatsmis damchknari is arat ktseuli sitsotskhlis sunit gazda chaisvams keris suli zveli pinchi და მის მეტი მაინც აღარავინ შემორჩენილა ზამთარს სიყვარულს და ცეცხლის წვიმას მაინც ვერავინ დააღწია მის მეტმა თავი და ალალია ახლა მას სხვისი ხელებით მოხარშული ვარდის მურაბა კედლის საათი სათასი ფიქრი და ცხელი ჩაი ბუხრის თავზე შეაშროლა საათს ძველ როიალს კლავიშების სპილოს ძვალი გაეცრიცა ნეტა რამდენს გადაურჩა ზამთარს ძველი ნაზი ფაიფურის ლურჯი ჭიქა. Maisis mtvara. Ახლა ვაწარებ ერთი სიტყვა მინდა თქვა, რომ ადამიანებს ჩვენ ღმერთმა მოგცა ალბათ რა დავიწყების უნარი, ხო? დრო გადის და ის მძაფრი გრძნობები ადამიანები რომლებიც აღარ არიან ან რაღაც მოვლენები გავიწყდება. მოგცა ალბათ იმიტომ, რომ გადარჩენილი ყავით, რომ ის მაგრამ მაგ განცდა ხოლმე რაღაცა უსამართლობის, რომ რო გავიწყდება, ამაზე გეტყობა გული, რატო გავიწყდება, რატო ფერ მქთავდება, რატო უნდა იყოს ასე, ხო? რაღაცით ეხმიანება ამას. მაისის მთვარე ქვია. დაღამდახვა დაშავ ხავერძემ თვარი უმღუმობლად დაემსგავსა იმის შორსახეს, ვისი ამბავიც აღარ მოყვაია, აღარ ვის ამბავსაც აღარ ყვებაია სამანი. დიდი ფიცი დადო და არ სურს გატეხვა, ვინც ახსოვთ მხოლოდ საფლავის ქვებთან ჩამოცვენილ ოქროსფერ ჩიტებს და ზამთრის ხეებს თეთრ სიჩუმეში. არ არსებობა უმწარესი არის გამოცდა და სინამული გაფემკლთან და თანდათან ისე მისი გაშვების არ ქონია არავის ნება, თუმცა სიკვდილით დამდობია თბილი მოწყალე და მისი ფუნჯი ბნელ ღამეში ამონაწები ჯიუტად წაშლის ავ მტკივან ფერებს. ცხოვრების ტილოს შემორჩება მხოლოდ სურნელი იასამნის და აკვარელის, რომელსაც ისევ აღარავინ დაემორჩილებს, როგორც ცივქვაზე ჩამოყრილი ოქროს ჩიტები, მკრთალი ჩიტები. რა დარჩა მათგან, აღარ უნდა იფიქროს ღამემ. არსად არასდროს მოეჩვენოს არც ხმა, არც სახე. უნდა დაიწვას ყველა ტილო, ყველა ნახატი, რომ კვლავ დაბრუნდეს სიხარული ასე ნანატრი, მაგრამ ეს მთვარე დაუნდობლად ანათებს ცაზე და დავიწყება სხივებით შეკრულს უცებ ტყვედ ქცეულს, ისევ ფანჯრიდან შემოაგდებს და ჩუმი ჩრდილი დაეცემა რბილ ხალიჩაზე. უმწეო ნაზი, როგორი უნდა იყოს გული, რომ ცივ ღამეში გააძევოს ეს მოგონება, თავის ბჭყიალა აწმყოს მომავალს, მსხვერპლად შესწიროს ბინდი ძველი თბილი სიტყვების, ეს ავი მთვარე, მაისის მთვარე. დაღლილობა. დაღლილი ვარ ყველასთან ძალიან ხშირად, ხო? გადაღლილია ყველა კედელი, სახლი და ბაღი. ქანც გაწყვეტილი ცხენების ფლოქებს ედება ხავსი და ცარიელი აღდაცლილი სხეულის გარსი და ეხეტება შორეული ფიქრების ზღვაში, რომ გამართლება მოუძებნოს მიწაზე მოსვლას, წამით სტუმრობას. არ დაწერილა ქვეყნა წიგნი ერთი სტრიქონი ბედნიერების მიწაზე პოვნის დიდ საიდუმლოს, რომ სრულად ფლობდეს და ასწავლიდეს. არ შეუქმნიათ სიხარულის მუდმივი ძრავა, სამაგიეროდ ამოხეთქა გულიდან კითხვა მგნელ ციხე კოშკში ყოფნა.
А окна, педнире би сувица дик засе дзиевен свело дабло, и там запрек снова учвело да усахело дабло дебули, ше узули крипе натручи, овел дрямтра, сихи скетлев, скамо дискарет, да мере укан дабруне да знат обсамал. Рад амали ми цели ткини ми сквели, си пару ли я итво спела, маграм си пару станахлас барсри, шкотиц да дардит, размети винме, а рамеги пасмети, а шиши мати арховтнис, ткинилис, севдис, мати имедис, кошкебис, спревис, икнеб джоби аси цари едуро, да вилобам вери полосит ниадаги, вер муики дос пехи сивцеши, сада царапер, сарапс, форума, арап, сахели, маграм Zimia, tfili, momlodine, petkalu, tari, da si harulis, mudmi vid, mimet, si sham spirteva. Tumca amalot, širad amalot. I krocani palsa, da codesme, homal, diguli, povec, u švit ures, da si čumes i pikris, huinu, al, srbs, dogebs, sada zvarsla uzverc, mis persimev, zuel, violino, si abam sferi, da si obis burglevs, ga aholevs, pililis, hangevs, sanam ikni, hval, tardi, ocot, amalot, Su eti upi akle mitaze, rum da ugle li sase su li čepte sicot me marati umzez. Su eti upi nisi, risi sajdu loš verc mojicija, verc amok snakrat na deranem. Eti upi za zikavike tchavike. Ацус мшвенье сасахлебс алмасис цвима, хафенилебзе чунцремлеба цвива кофлеби, тунца джерисе запхолия да ния слуап сурнели вегис учвелло да дамбанголи. Симшви дербила дефинеба твел сахуравес, птхила дешвеба схеулебзе, кандагетебзе, да марганитис нази чавни мога бамбас, титмис ашвили епохебис майнц цотхавис, тулуза калсгас мортулс утварс атласис кабу, Medlisis atvis pavinivit gashnils, monshvifuls, aharts norchia, magram shveneba misi ise ise elvarev, datru vaduris kitarasats rada adunov, tunuza ise lamazia rogorcodezvas, roca abudzirian lucraindevs eparat chukevi, dashets midihar gaholi almasis pipushi, kuchasavsia zetisfilis perikacevi, kalevim zerazom stilopen, daikirum mapris kvalevi, damereksolens siharubis nazabuapodas, Magram vaiu Marician Saida naha rogor kurashi, rogor cetsi gamotsovili, da mati sizmris ablavu da raburgilia, da tanat martu ginda gaula, tkilne uzevze, sadats burcikit gaiara, didma djudja, cetsis lagadit, titkos kvalia am sahlebze lotrekis gulis, sisklis tremlebis, ez mšvenieri kalbatoni, schivi tuluza, silamazistvis ašeknilam holod robotjans, da mi tiakši ipirteba unzimesi kitkobi, dardit, tunca dresise mšvenieri, a rogorc međilise, mi mavali moknili kali, midi harici, rom sadgat šors, ari šeni tfili, sadgat šors šeni tfili kalakia, amazet zveli, Isus fanairit, anjuizgan tfrali, sadat bobokrov, shuri, kishpi, uguloba, sevda, naveli, sadat aruqivs, khepre, mutsep, khanjali, guzchi, chastses, moqaris, mere ghizini, cheuertes, dghesastavls amavebis, sadat ikshenik, khalakia, daundobeli, mshieri, ari, ikarasodres, umgheria, natib, trubadors, magram tuluzas, usashvelo, silamazeshi, musikis, peris, da siparulis, mtsipeg, rublebshi, misgan langarze, მორთმეული ათმების ფერში, შენ შენი ზეცის თვალებს ხედავ და ისე ველტვი. Კანცონას ხმაზე უსიტყვოდ ჩუმად მიუყვები მშვენიერ ქუჩას, სადაც ძველ სახლებს აწვევს, აწვევს ტკბილი ალმასის წვიმა. Გილიოტინაც ქონდა, წამალო, ახლა გილიოტინის ხასიათი არ არის. Так, я буду сыпаться, да, он хаплит. И мазе диди магу про георгий, джая диди магу про твен, ромоздали, джая диди магу про да, и буду лексит, да, он хаплит. Чеми кэпана, я сыпья. Эс чеми лурджи кэпана, звист алвис пэри, атмис алвис бил, алвис бил нам керши, майсис таплис, крил сурнелши, габо чекули.
Da mi se pare un sarcin de pasit cu camat, cu mat bucmat pe gunduri, salvat zid camat parcul și romara darti, am tebis da am calatebis, romara darti ca muțli lizueli pe vrebis, rot rasit cu epitaim scalsnă, alb margan tepsti dihania, dat un nemseba te sotia catoșul schelos, ma gran sam șoglu cem priu de ucrometia, i sitfos geras, i sitfos sitfos, cite da salse mici sugnos caibers Cari, dai șan trebuie uțcoțețului de zodacari, s-a dat rast ațma gamușit lumit ază bari, lumit ața trebim ziscoș misiati, șan și-o vruce mintea și parul zeci frumosul, da atras roam arsteul și șeul scam scorții, romelic ahla i da treba porca, zirheva, da șim și vizgan vom mirtim tolul șuelas, ara uz misia, ara sam făcut la tartirat, da nivrținiam neugiul vleb și gadar cenistus. Ce mi sam șoglu mohuția rogorț bebia, da un celua rogorț totro patarașvili, da mi scălze iari patamosul adres cu grilova ui metodva sipraze șiși, cu ceași pitia, tremliani mohuții cani. Da da cuncumi, da cuncumi patara pavși, ce mi sitrovi zedmetia un celu sustiu, ca-n tinari patahlapa, upeșhelu, care bebiscan da pletili bebeli cacis. Ralamazia ce mi zvelim smoi are ca analazi, ralamazia mi si isel pet carguli, dat kvidit pili maciarul ciușhunena, magra modem de vodem de gazlev sa se maiz, maiz vodem. Am luat o mică cameră sublimită, este și cu o mică cameră sublimită, dar nu e nimic, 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 nu e nim